მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სეზონის ბოლო გადაცემა ბიბლიოთეკას. განსაკუთრებული სიამოვნებით მოგესალმებით, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა გადის არდადეგებზე, გავდივარ ჩვეულებაში და რა თქმა უნდა უგრძესი სია გვაქვს მომარაგებული ამ დასვენებებზე წასაკითხი წიგნებისა, რომლებსაც სექტემბერში უდიდესი სიამოვნებით წარმოგიდგენთ. რა თქმა უნდა, აქ ისიც იგულისხმება, რომ სექტემბერში განახლებული გადაცემით დაუბრუნდებით ისევ და ისევ თქვენთვის რეკომენდაციებით და სიახლეების წარდგენით. მოგესალმებით მეც, რა თქმა უნდა, საერთოდ არ არის გულდასაწყვეტი ჩვენც, იმიტომ რომ არც თუ ისე დიდი ხნით გავდივართ შვებულებაში დასასვენებლად. გადაცემა, რა თქმა უნდა, სექტემბრიდან ისევ დაბრუნდება, ისევე როგორც 10 წელია ბრუნდება ყოველ სექტემბერს და მანამდე ჩვენ შევეცდებით რაღაც აი წინა საარდადეგებო საკითხავები შემოგაშველოთ, რომლებსაც შემდგომ აგვისტოს თვეში იმედი გვაქვს, რომ გაითვალისწინებთ და კარგად გაატარებთ ზაფხულს და სიამოვნებით. პრინციპში თითო-თითო რეკომენდაციით ვართ წარმოდგენილები ამჯერად. კონკრეტული წიგნებით, რა თქმა უნდა. კონკრეტული წიგნებით, ახალი წიგნებით და ძალიან მნიშვნელოვანი წიგნებით. საინტერესო წიგნებით ძალიან. კი ბატონო, მე დავიწყო? კი ბატონო. მე წარმოვადგენ წიგნს, რომელსაც, როგორ გითხრათ, სულ მოუთქმელად ველოდი, როდის გამოიცემოდა ქართულ ენაზე. ბევრი ელოდებოდა საქართველოს. ბევრი ელოდა, მთელი ქვეყანა ელოდა ამ წიგნის გამოცემას. მე წარმოგიდგენ წიგნს, რომელსაც დიდხანს ველოდი და ალბათ მხოლოდ მე არა, ნახევარი საქართველო დიდხანს ელოდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოლოდინი და ინტრიგა იყო ამ წიგნის ქართული ვერსიის ირგვლივ შექმნილი, რადგანაც ეს წიგნი გამოიცა ინგლისურ ენაზე და სანამ ქართულად ითარგმნებოდა და გამოვიდოდა, 19 სხვადასხვა ქვეყანაში გამოიცა, ბესტსელერად იქცა და არ დარჩენილა არც ერთი მნიშვნელოვანი გამოცემა, აი ობზერვერი მაგალითად შემხვდა ამ მოძიების პერიოდში, როდესაც ამ წერილზე რაღაც ინფორმაციას ვეძებდი. Ну ძალიან ისეთი სახელოვანი მსხვილი გამოცემები, რომელსაც რაიმე არ დაეწეროს ამ წიგნის შესახებ და ეს რაიმე, როგორც წესი, იყო ძალიან დადებითი შეფასება და აი ბრიტანულ გამოცემას წამწვარებული აქვს ხალიდ ჰოსეინის სიტყვები, რომ მას დიდი ხანია წიგნზე არ უტირია და მან ძალიან ბევრი იტირა ამ წიგნის წაკითხვისას. ხალიდ ჰოსეინი გასაგებია ევროპაში გამოცემული წიგნები ჩვენ აი რაც არ უნდა იყოს, მაინც აღმოსავლეთი ვართ ცენტრალური და დასავლეთ ევროპისთვის. რა თქმა უნდა, ხალიდ ჰოსეინი და საქართველოს სრულიად სხვადასხვა კულტურებია, მაგრამ რაღაც მაინც გარკვეული ადათწესები გვაქვს. აი ეს ხო, კი ბატონო, ამას ახლა არაფერია, ისეთი უცნაური ევროპის და აზიის შესაყარი ვართ და ხან ერთი კულტურა საერთიანებს, ხან მეორე და მოხდა ისე, რომ თანამედროვე საქართველოს თითქოს აი მივიერთეთ რაღაცნაირად ორივე ელემენტები, რასაკვირველია, უფრო ევროპას რომ ვეკუთვნით და ევროპული ქვეყანა რომ ვართ, ამაში ორი აზრი არ არსებობს, თუმცა ჩვენ ხალიდ ჰოსეინიც იტირებდა და არ ვიცი ჯონ ბენ ველიც იტირებდა. ჯონ ბენვილიც აუცილებლად იტირებდა და ცოცხალი ხოა. ცოცხალია, შეიძლება იტირა კიდე, ძალ გამოვრიცხავ, იმიტომ რომ მართლა ყველამ წაკითხა ეს წიგნი და მოდი ბოლოს და ბოლოს თქვათ რა წიგნზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ამდენი ხანია ვლაპარაკობ და ჯერ კიდევ არ დამისახელებია წიგნი, რომელიც უნდა წარმოგიდგინოთ. ეს არის ქართული წარმოშობის ინგლისურ ენოვანი ავტორის ლეო ვარდიაშვილის რომანი ერთი დიდი ტყის მახლობლად. ეს მწერალი, ისე როგორც ნინო ხარატიშვილი არის ქართული წარმოშობის გერმანულენოვანი მწერალი, ისე არის ლეო ვარდიაშვილი ქართული წარმოშობის ინგლისურენოვანი მწერალი და მან თავისი სადებიუტო რომანი, თავისი სულ პირველი რომანი დაწერა ინგლისურ ენაზე, იმიტომ რომ ის დიდი ხანია უკვე 12 წლიდან 90-იან წლებში, 91 წელს დასულა საქართველოს და მასში 12 წლის იყო და აი ამ ხნის განმავლობაში ის დიდ ბრიტანეთში ცხოვრობს, იმ ქვეყნის მოქალაქეა, იმ ქვეყანაში მუშაობს და თავისი ყოველდღიურობით ეკუთვნის დიდ ბრიტანეთს, თუმცა ერთი ძალიან საინტერესო ინტერვიუ წავიკითხე, სადაც ის აღწერს აი ამ ემიგრანტის შექსნებებს, რომ საქართველო, ან ბრიტანეთში რომ ცხოვრობდიო, ამაზე ცოტა გვიან მინდოდა მელაპარაკა, მაგრამ ბარემ ვიტყვი, ბრიტანეთში რომ ცხოვრობდი, მე მქონდა სულ განცდა, რომ აქ არ არის ჩემი სახლი და თავს ვინ უგეშებდიო, რომ კი, ნამდვილად საქართველოშია ჩემი სახლი, მაგრამ როდესაც ჩამოვედი 2011 წელს საქართველოში, ისეთი შექმნა გამიჩნდა, რომ არც აქ არ იყო ჩემი სახლია და ვფიქრობდი ბოლოს და ბოლოს, აი სადაური ვარ, ანუ ამ ქვეყანას ვეკუთვნით, იმ ქვეყანას ვეკუთვნით. ვინ ხომ არ გაგახსენდა რომელიმე პერსონაჟი ბრიტანეთში ემიგრანტები?
კი, რა თქმა უნდა გამახსენდა. კი. სამადი კფალი გამახსენდა ზეიდის მიწის. ნამდვილად თეთრი კბილების ემიგრანტები. ემიგრანტია. იგივე განცდა. ოღონდ აქამდე არ გამხსენები, ახლა შეერთვი ვინმე ხომ არ გამახსენდა, ახლა გამახსენდა ჩემი უსაყვარლესი პერსონაჟი. აი, ასე ერთი სიტყვით გავახსენე მარის, იმიტომ რომ ჩვენი საყვარელი პერსონაჟია საყვარელი წიგნიდან და. ხო, და შემდგომ უკვე ბევრჯერ, ანუ იპოვა წამალი, იპოვა გზაშინისკენ, მოდი ასე ვიტყვი, და ეს გზაშინისაკენ აღმოჩნდა ხშირი ჩამოსვლა საქართველოში და ამ გაუცხოების ნელ-ნელა დაძლევა და ხო, ახლა უკვე აქვს შეგრძნება საქართველოში, როდესაც ჩამოდის თურმე, რომ ეს არის სახლი, მაგრამ ეს ალბათ ბევრი ემიგრანტისთვის დამახასიათებელი იქნება, რომ რაღაც ვერ გრძნობ ბოლომდე მიკუთვნებულობას. Ну, ერთია თან ყოფილი იმპერიის ტერიტორია ებიდან რო ჩადიან ბრიტანეთში, ისინი მაინც უფრო სახლში გრძნობენ თავს, მაგრამ ჩვენ ქართველები, რომლებიც არ ვიყავით შემხებლობაში ბრიტანეთთან, ნამდვილად სხვა სამყაროში იგრძნობ და მიუხედავად იმისა, რომ უკვე 30 წელზე მეტია იქ ცხოვრობს, ხო? კი, ამ ძალიან საინტერესო ინტერვიუს კიდევ მინდა რომ მივუბრუნდე, იმიტომ რომ კარგად დავინახე ამ მწერლის ბუნება თითქოს და გარკვეულწილად ალბათ მოტივებიც რატომ გააკეთა რაღაცები. ბოლოს ადგილი მეც დამიტავე რომ მეც ვილაპარაკოთ ეგმზე და რჩევებიც რომ მივცეთ ვაყურებელს, ხო? ცოტა ბევრი მოგს აღვნიშნოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა ქართველებისთვის ალბათ განსაკუთრებით, იმიტომ რომ ამ ციგნს უწოდეს ღია ბარათი საქართველოდან. იმიტომ რომ ეს ციგნი ნამდვილად ცდილობს რომ ევროპას გააცნოს საქართველო, ისევე როგორც ამას აკეთებს ნინო ხარატიშვილი. და აი იმავე ინტერვიუში კითხოს უსვამდა ჟურნალისტი, რომ მეჩვენებაო, რომ თითქოს ყველაფრის ერთად აღწერა სცადა, რაც კი უახლეს ისტორიაში მომხდა, როდეს ნამდვილად ასეა, ყველაფერს აღწერს მართლა. ბოლომდე აღწერს? ან ბოლომდე ვერა და ეს შეიძლება ნაკლადაც ჩავთვალოთ, რომ ერთი ქართველი მკითხველისთვის ხო ეს ალბათ ნაკლი იქნება, რომ დახვავებულია ეს ისტორიული მოვლენები, თქვათ 2015 წლის წყალდიდობა, 2008 წლის ომი, თუმცა ქრონოლოგია დარღვეულია ამ წიგნში და ახსნა აქვს ავტორს, რატომაც დარღვი. ახსნა კი არა, ის ამბობს, რომ ხო, მხატვრული ლიტერატურა იტანს და ამიტომ დავარღვიო. ჩემს წიგნშიო 2010 წელიაო, თუმცა როდესაც მთავარი გმირი ჩამოდის თბილისში, წყალდიდობა მომხდარა და გარეთ დარბიან ეს ბეჰემოთები და პირველი სცენა, რასაც აეროპორტიდან გამოსული ხედავს, არის მობოდიალე ბეჰემოთს, როგორ ესურიან ამ ტრანკვილიზატორს და დააძინებენ და შემდეგი გვებხსემ, მოკლედ, რაც ხდებოდა 2015 წელს, ის ხდება 2010 წელს და ეს გავაკეთე, იმიტომ რომ ხატრო ლიტერატურა ამის საშუალებას მაძლევდა, თუმცა სიმართლე რომ გითხრათ, მოტივებს დიდად ვერ ჩავწუდი, ხო, რატომ იყო ეს აუცილებელი და აი ეს შეიძლება ქართულმა მკითხველმა ნაკლად ჩათვალოს, რომ დახვავებულია ამდენი მოვლენა, 1991, 1910, 1910, შემდეგ უცებ ჭუბერის უღელტეხილის გადმოლახვა ჩნდება, ანუ ყველაფერია ამ წიგნში, ყველა მოვლენა, რამაც შეგვაზანზარა ბოლო წლებში და თავიდან ბოლომდეა ისტორიები მოყოლილი ამასაც კითხავ მაყურებლისთვის. ხო. არ არის თავიდან ბოლომდე და მე მეცაც გეტყვით, ახლა არ მინდა დაკონკრეტება, თავად ნახავთ ბევრ საკამათო თეზისი დავარქვათ, მოდი, პოსტულატსაც ავითარებს ავტორი საკამათოს. მაგრამ არ ვიტყვი ახლა რას. მე ვფიქრობ, რომ დაკვირვებული მკითხველი თავად მიხვდება. აი ძალიან ისეთი ფართო სადისკუსიო. ხო, შეფასებები მაინც. თემებია, ხო, არ ამ შემთხვევაში თავს შევიკავებ, იმიტომ რომ თან გათქმა გამომივა შინაარსის ეს რომ თქვა, მაგრამ აი როდესაც წაიკითხავთ, მაშინვე მიხვდებით მე რაზე ვამბობდი, რომ საკამათო შეფასებები აქვს თავად ავტორს რაღაცა გარკვეული ისტორიული მოვლენების და ხო, აი მოკლედ ყველაფერს ეხება, ყველაფერს წუდება, მაგრამ ეს ალბათ გამართლებულია, ვფიქრობ, როდესაც სურვილი გაქვს, რომ შენი ქვეყანა გააცნო, შენი ქვეყნის უახლესი ისტორია გააცნო უცხოეთში. გამართლებულია ნამდვილად, იმიტომ რომ მე წარმომდგენია უცხოელი მკითხველის რეაქცია, რომელიც კითხულობს ამ ძალიან სულისშემძრელ, აი ასეთ ტრაგიკულ ამბებს ქვეყნისა, რომელიც იბრძვის რაღაცა ევროპულ სივრცეში დასამკვიდრებლად, რომელსაც ძალიან საინტერესო უახლესი ისტორია აქვს და რაც ყველაზე მთავარია, რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეს შეადგენს და ბუნებრივია, რომ აი ეს რეფლექსია ზოგადად ძალიან აინტერესებს, როგორც მე ვაკვირდები დასავლელ მკითხველს. აი პოსტსაბჭოთა პერსპექტივა აინტერესებთ ლიტერატურაში და ამ წიგნში ეს ყველაფერი არის. სიუჟეტზე მინდა ვთქვა ის, რომ ხო აქ ნაკლზე ვისაუბრა, მაგრამ მოდი ღირსებაზეც ვისაუბრებ. ძალიან ჩამთრევი სიუჟეტი აქვს და სიუჟეტი მდგომარეობს იმაში, რომ პირველ-პირშია დაწერილი საბა სულიძე დონაური, ასეთი ბიჭი, ახალგაზრდა მამაკაცი,
მამის კავალს მოხვება საქართველოში, ანუ ჯერ მოდის მამა ლონდონიდან. საბას ოჯახი არის ლონდონში გადასახლებული 90-იან წლებში და მოხდა ისე, რომ ოჯახის 4 წევრიდან გასამგზავრებლად სამყოფი თანხა აღმოჩნდა მხოლოდ სამისთვის და დედა ეკასულიძე დარჩა თბილისში. თუმცა საბას მის ძმას სანდროს და მამას ირაკლის ყოველ დღე ჰქონდათ დედის ჩამოყვანის იმედი და სურვილი და მამა მამისთვის ძალიან ბევრი იშრომა, თანხაც შეაგროვა, სანდოკაც გაატანა, თუმცა ეს სანდოკაცი დაიკარგა. არ ჩასულა ფული ეკამდე და ეკაც მალევე გარდაიცვალა მარტოობაში თბილისში დარდისგან, მე ვიტყოდი. გულით, ანუ ძალიან ისეთი შემზარავი ამბავია და გადის რაღაც დრო და мама ირაკლი ერთგვარი სინდისის ქენჯნით გაწამებული ჩამოდის საქართველოში და საქართველოში მისი კვალი იკარგება. შვილები, რა თქმა უნდა, ძალიან ღელავენ, მამის კვალს მოხვებიან და აქ იწყება უკვე ზღაპრის მითოსი შემოდის წინა პლანზე. ჰენზელ და გრეტელის ქარგაზე ეწყობა სიუჟეტი. ნახსენებიც არის ჰენზელ და გრეტელი. ძალიან პოპულარული. კი, ძალიან პოპულარული ხაზია. მამა უტოვებს საკენკს, რომ ერთგვარ კვალს, რომელსაც მისი შვილები უნდა მიყვნენ და ეს საკენკი არის მისი პიესა. კალეიდოსკოპი, ასე ქვია, რომლის თავარი გმირი თავად არის და სკუპი. და აი ეს მოკლედ საბაც ჩამოდის, მისი ძმაც წამოვიდა და დაიკარგა მისი ძმაც, მოკლედ მთელი ოჯახი დაკარგა საქართველოში და ჩამოდის ისიც საქართველოში და იწყებს მათ კვალზე გაყოლას. აღმოჩნდება, რომ საბამაც სანდრომაც დაუტოვა მას კვალი, ერთგვარი ენა, რომელიც მხოლოდ ძმებს ესმის და ეს არის ლიტერატურის ენა. შექსპირის ენა, პატარა პრინცის ენა, იქ ბევრი სხვადასხვა ზღაპარია კიდევ ნახსენები და აი ამ ენით, ამ ციტატებით, ამ ფრაზებით აძლევს ასევე საკენკს უყრის და უსიერ ტყეში მიუძღვება. და კიდევ ერთი უსიერი ტყეში ნახსენებია. უსიერ ტყე ნახსენები, იმიტომ რომ ღვთაებრივ კომედიასთანაც აქვს ამ წიგნს კავშირი, რადგანაც ტაქსისტი ნოდარი, რომელიც პირველი ნაცნობია საბასი, ხდება ვერგილიუსი, მისი, რომელიც ჯოჯოხეთის წრეებში მეგზურობას უწევს. ხო, შემთხვე უსიერ ტყე არ არის ნახსენები ვერგი, რადგანაც ალუზია იყო დანტეზე. ტყე ნახსენებია ძალიან ხშირად, დედაბრის ტყე, რომელიც ვითომ თბილისშია, თუმცა ავტორიობს, რომ ან გეოგრაფიაც შეცვალა, არა მხოლოდ ამბების ქრონოლოგია. დედაბრის ტყე არ არსებობს თბილისში, სადაც ხეებზე კამფეტებს კიდებენ და ბავშვებს იტყუებენ, მაგრამ აი ესე ლეგენდარულ რაღაცა მითოსურ ნახევრად საზღაპრო გარემოს ქმნის, იმიტომ რომ როგორც ინტერვიუში ამბობს, მისი ერთ-ერთი საყვარელი ჟანრი არის მაგიური რეალიზმი და ამ რომანსაც აქვს ნამდვილად მაგიური რეალიზმის ელემენტები. ამ წიგში ყველა რაღაცას ეცებს. საბა ეძებს ირაკლის. ტაქსისტი ნოდარი ეძებს შვილ ნათიას, რომელიც სამხრეთოსეთში კონფლიქტის დროს, მოკლედ ამ ომის დროს დაკარგა. სამაჩაბლოს ვიტყვი, ხო, ამაზეც მინდა ვთქვა, რომ ორიგინალში სამხრეთოსეთი წერია, იმიტომ რომ ასე იცნობენ დასავლეთში და გასაგები იყოს მათთვის. ქართულ თარგმანში ეს ტერიტორია სამაჩაბლოდ არის მოხსენიებული, რაც სწორია, ასეც უნდა იყოს. დავით ახალაძის ძალიან კარგი თარგმანია აქვე მინდა. კარგი თარგმანია. ძალიან კარგი თარგმანია. კი და ხო, მართლა ისეთი ღირსეული თარგმანია. მოგად კლასიკურ სიუჟეტზე აწყობილი რომანი, რომელშიც ჩაყრილია საქართველოს ისტორიის უახლესი. კი და ყურადღებას ვერ ატუნებ კითხვის დროს. აი, თამაში ხარ. უძღებიშვილის დაბრუნებაც ხო არ გვაქვს, ანუ. არა. ოდისევსიც ხო მარი. ოდისევსი შეიძლება იყოს. თამაში ხარ. ყვდრების ხმასაც მიხვევი. ბევრი მკვდარია ამ წიგნში. სანახეროდ ავტობიოგრაფიულია, პედრო პარამოცაც. ავტობიოგრაფიულია სანახეროდ, აუცილებლად მინდა თქვა. ოღონდ თვითონ ავტორი ამბობს, რომ ავტობიოგრაფიულია მხოლოდ იქამდე, როცა ოჯახი დედას შორდება, იმიტომ რომ მასაც ასე მოუწია დედინაცვალი და мама, ნახევარძმა და ეს 11 წლის, 12 წლის ლეო ვარდიაშვილი წავიდნენ ლონდონში და დედა დარჩა. და უკან მადლობები რომ მაქვს გადახდილი, ხო, ეს მერე მივხვდი, რასაც ნიშნავდა. წერია მადლობა ჩემს მშობლებს და სამი ადამიანი ყავს დასახელებული, ორი ქალი და ერთი მამაკაცი და ვერ მივხვდი თავიდან რა ხდებოდა და შემდეგ მივხვდი რომ ეს არის დედინაცვალი და გული გამითვა რაღაცნაირად. ხო და მინდა თქვა რომ ძალიან დინამიკურია, ჩამთრევია, იტირებთ ბევრჯერ. ბევრი რამ აკატირებთ, ძალიან ადამიანური ისტორიებია, საინტერესოა, ცალსახად. აუცილებლად წასაკითხია, თუმცა კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ მე პირადად ბევრი კითხვა დამიტოვა ამ წიგნმა და სიამოვნებით დაუსვამ ამ კითხვებს ავტორს.
ჩემთვის ცოტა გაუგებარია ეს კითხვები, სპეციალურად არის ღიად დატოვებული თუ უბრალოდ ამ ძალიან მრავალ მხრივ სიუჟეტში დაგვეკარგა სადღაც რაღაც ხაზები. ხო, ცალკე წიგნი ვერ დაიწერება, სადაც ახსნები იქნება. არა, ერთი აი გაგრძელებას ვერ დაიწერება. ხო, თითქოს რაღაცები დაეკარგა. დააკლდა, ხო. მაგრამ მე მგონია, რომ დებიუტისთვის მაინც ძალიან კარგი წიგნი. თან ევროპელი მკითხველისთვის რატომაც არა? ევროპელი მკითხველისთვის გადასარევი იქნება. ნინო ხარატიშვილის წიგნებსაც მაგთვალით ვკითხულობ ხომ, რომ ევროპელი მკითხველისთვის გადასარევი იქნება და დიდი მადლობა ლეო ვარდიაშვილს იმისთვის, რომ ასე აცნობს თავის ქვეყანას ევროპას და მეორე რომასაც წერო, იმავე ინტერვიუში ეწერა და ის იმის მოქმედება აღარ ხდება საქართველოში, მაგრამ ქართველი პერსონაჟები აუცილებლად მეყოლებაო და იგრძნობა რომ იმედია ჩეჩნეთში არ მოხდება. რომელ ბოსტანში ის იყოს ირაკლი? უყვარს ამ ავტორს საქართველო, ეს სიყვარული იგრძნობა და მოდი წაიკითხეთ და ვიცი რომ ისე ვონოთ, ხო, თვითონაც გამოიტანეთ დასკვნები და თან არ არსებობს რომ რაღაცა ტიპის სიამოვნება მაინც არ მიიღოთ. კარგი ლიტერატურა უკვე სხვა ფრთებს გაგაშლებს. ლეო ვარდიაშვილს იწარმატებას უსურვებ აქვე მეორე რომანითაც, რა ვიცი, სიამოვნებით მეორე რომანსაც წარუდგინეთ, იქნებ სტუმრადაც გვეწვიოს. ხო. მე ჩემი კითხვებით მარის ვაბრაზებ ხოლმე, უბრალოდ არც მარის და არც მე არ გვიყვარს, როდესაც ლიტერატურაში, თუნდაც ხატრულ ლიტერატურაში რაღაც აი რაღაც ფაქტებს, როდესაც ვერ ვალაგებთ, აკეთებ. ხო, ოღონდ არ გიყვარს, კი, უფრო გვიყვარს. კი. აი, სწორად მინდა ხა გაგვიგონ, მაგალითად, კაცი მაღალ კოშკში საერთოდ ნაცისტები იმარჯვებენ ნაციონალისტური რესპუბლიკა. კი, მაგას ვამბობთ, ანუ აუცილებელი კი არ არის რომ ფაქტებს აუცილებლად რაღაცა, ეს ხატრული ლიტერატურა აქ ყველაფერი მიღებულია, მაგრამ მოკლედ მიზანი უნდა ქონდეს ყველა. კი, გეთანხმებ, ეს ხატრული ლიტერატურა აი მაგალითად რომ ავიღოთ. რაღაც უნდა ემსახურებოდეს და როცა არაფერს ემსახურება, თითქოს არ ამბობს ავტორი რომ ეს არის დოკუმენტური პროზა. დოკუმენტური პროზა რომ იყოს, იქ გვექნებოდა პრეტენზიები მკითხველებს, ხო? აი, არსებობს მაგალითად როზნოს ანგელოზი, სადაც ჩეჩნეთის ომზია და სრულიად არეულია ფაქტები. იმაზე გვაქვს პრეტენზია, მაგრამ აი თუნდაც სტალინის თუ ვიღაც სხვადასხვა ადამიანების მიხედვით ან ბიოგრაფიული პროზა სულ სხვა არის, მაგრამ ხატრული ლიტერატურა ნამდვილად იტანს და როდესაც წეღანა ახსენე შექსპირი, მათ შორის შექსპირი მინდოდა იმ წუთასვე გაჩერებულიყავი და გადმოსულიყავი ამ წიგნზე, იმიტომ რომ აი ამ წიგნში რომელიც მე უნდა წარმოგიდგინოთ. მე ამ წიგნზე ვერ ვილაპარაკებდი, წინასწარ ვიცოდი და ირაკლის გადავაბარე ეს მისია, იმიტომ რომ იმდან ღრმად ჩამწყდა გულში, ეს არის ლიტერატურის პროფესორზე, ლიტერატურის მასწავლებელზე. მეც ლიტერატურის პროფესორი ვარ, ლიტერატურის მასწავლებელი ვარ. ჩემთვის ეს წიგნი და მთავარ გმირის დამოკიდებულებას, სწავლებასთან და ლიტერატურასთან იყო იმდენად ახლობელი, რომ მე მივხვდი, რომ აქ ვერ შევძლებდი უბრალოდ ამ წიგნზე საუბარს უცრემლოდ და ამდენი ცრემლი და ამდენი პირადის გამოშვება აღარ მინდოდა გულიდან და გადავწყვიტე, რომ ბოლომდე ირაკლის დავუფრო. მე არ ვარ ლიტერატურის პროფესორი, აქედან გამომდინარე. მაგრამ მასწავლებელი ხარ. თუმცა მასწავლებელი ვარ, რომელსაც ძალიან, ძალიან ჩამწუდა ეს წიგნი, მეც სულში ჩამიძრა, შეიძლება ითქვას. თუმცა, აი იგივე თავარი გმირისგან განსხვავებით, მეც და მარიმაც ბავშვობიდან, პატარაობიდანვე ვიცოდით რა გზას დავადგებოდით. არ მოუხდენია რაღაც გარდამტეხი არ ყოფილა ჩვენს ცხოვრებაში, რაღაც თუნდაც ერთი პიესა ან სონეტიდან ერთ-ერთი სონეტის წაკითხვა, რომელიც ჩვენი წიგნის სტოუნერის მთავარ პერსონაჟ სტოუნერს სრულიად შეუცვლის ცხოვრებას. ჯერ არის და ეს ბიჭი, რომელიც მისურის შტატში დაიბადა და იზრდებოდა ფერმერის ოჯახში, ეს გამოგონილი პერსონაჟია, აქ არ არის არაფერი ბიოგრაფიული, გამოგონილი პერსონაჟი სტოუნერი, რომელიც ღარიბი ფერმერის, ღარიბი გლეხის, ასე უფრო სწორი იქნება ალბათ, ოჯახში დაიბადა, მისი მშობლები მთელ ცხოვრება უბრალოდ წვალობდნენ, რომ თავი ერჩინათ და შვილი ერჩინათ. თვითონაც ემზადებოდა მისი მშობლების მამის ბედის გასაზიარებლად მიწაზე სამუშაოდ, საკმაოდ უნაყოფოდ მიწაზე სამუშაოდ, მანამ სანამ მათ ოჯახში არ მივიდა განათლების კომისიის წარმომადგენელი, რომელმაც მამამისს უთხრა, რომ შენ შვილს შეუძლია კოლეჯში ჩაბარებაო.
სადაც ისწავლის სოფლის მეურნეობასო, რომელიც შემდეგაც დაბრუნდება სოფელში და დაგეხმარება მიწის უკეთ აღქმაში, უკეთ დამუშავებაში. არა მხოლოდ შენო სოფელს დაეხმარება, ზოგადად ამ სფეროში თუ აპირებს ყოფნასო, მიწაზე მუშაობასო, ძალიან წაადგებაო და აი მამამისი არის ძალიან, აი მისი მშობლები არიან, აი ყველაზე კარგი პერსონაჟები ალბათ ამ წიგნში, აი ყველაზე აი მართალი პერსონაჟები, რაღაც ძალიან ალალი ხალხია, სწორი ადამიანები არიან. აი პრიორიტეტები აქვთ, აი არ ვიცი, საუცხოდ დაალაგებულები. თან ისეთები არიან, აი თავდახრილი მშრომელი სოფლელი ხალხია. აი თავს რომ ბოლომდე ზემოთ არწევენ. ა ზედმეც სადაც ფიქრობენ რომ მათი ადგილი არა, იქ ხმასაც არიღებენ. შვილის ქორწილშიც კი კუთხეში არიან მიმდგარები და იქედან უმზერენ ამ უკვე დიდ საზოგადოებაში ყოფ შვილს, აი მაღალ საზოგადოებაში, მაღალ ფენასთან ახლოს ყოფ შვილს. მოკლედ ჩვენი სტონერი მიდის უნივერსიტეტში, სადაც იწყებს კოლუმბიის უნივერსიტეტში, სადაც იწყებს სოფლის მეურნეობის შესწავლას, მაგრამ აქვს სავალდებულო ლექციები, მოსასმენი ინგლისურ ლიტერატურაში. და უსმენს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მან იცის რად დაუჯდა ოჯახს მისი უნივერსიტეტში გაშვება, როგორ რა ფინანსებთან იყო დაკავშირებული, როგორ იშოვა მისმა ოჯახმა ეს გასაშვები ფული, რა ჩააცვეს, რა დაახურეს, როგორ საცხოვრებს, მოკლედ ყველაფერი ეს აქვს გასიგრძეგანებული, ყველა აი ყოველ დახარჯულ დოლარს თუ ცენტს გრძნობს ეს ადამიანი. ეს არ არის რაღაც უპასუხისმგებლო ადამიანის მიდგომა ცხოვრებისადმი და სწავლისადმი. ამ ადამიანს ყველაფერი ნანახი აქვს, აი ეს ძალიან დაბალი საფეხურიდან აქვს დაწყებული ცხოვრება. კიდევ უფრო დასაფასებელია ალბათ ეს ყველაფერი შემდგომ უკვე წიგნის ბოლოსკენ რო გადიხარ. მოკლედ ერთ-ერთი ლექციის დროს, როდესაც მისი ლექტორი წაიკითხავს შექსპირის 73 სონეტას, აი ამ სონეტის წაკითხვა და მოსმენა ჩვენს გმირს, არ ვიცი, ალბათ ეს უცვლის ხომ ცხოვრებას, რას ფიქრობთ? ეპიფანია ქვია ამას ლიტერატურულ ნაწარმოებებში. არ მხოლოდ ლიტერატურულში, ეს ბიბლიური ტერმინია, მაგრამ ჯოისთან მიმართებაში გაჩნდა ხო პირველად ეს ეპიფანია და ეს ნიშნავს მომენტს, საყოფაცხოვრებო მომენტს, როდესაც აი უეცრად შეიძლება რაღაცა ნივთს მოკრა თვალი და ამან გამოიწვიოს უდიდესი გარდატეხა შენში და ცხოვრების ტოუნერის ეპიფანიის მომენტი დგება, როდესაც უეცრად ამ სონეტის მოსმენისას ის იწყებს, სწორად მინდა თქვა, იმდენად ლამაზად არის აღწერილი თავისი სხეულის და თავისი შინაგანი სამყაროს აღქმას. უცებ ხვდება, როგორ დის სისხლი მის ძარღვებში, როგორი ბევრის შემძლეა მისი სხეული. აი მიწაზე მომუშავე ბიჭი უცებ იქცევა რაღაც აი ძალიან დიდი იდეალების მატარებლად. კი, უეცრად. და ის ხდება კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა. კი, თვალებიც აეხილება საკუთარ ყველაფერს, აი საკუთარ სხეულსაც იგი დანიშნულებას ხდება უცებ და ეს დანიშნულება არის არა მხოლოდ საკუთარ, ზოგადად ადამიანის დანიშნულებას ხდება აი სამყაროში. რამდენად დიდი ქმნილება ადამიანი, აი შემოქმედის რამდენად დიდი ქმნილება ადამიანი და რისთვის არიან ადამიანები გაჩენილები. აი რაღაც ძალიან საოცრად და თავის დანიშნულებასაც ხვდება, რომ ეს არის სწავლება, სწავლის უწყვეტი ციკლი. ამას უნდა ემსახურა. უნდა ჩაებას რაღაც ძალიან დიდ მორევში უნდა შევიდეს, რომელიც არის აი ეს ბიჭი არ გეგონოთ, რომ სრულიად ცილდება თავის პირველ ყოფილ დანიშნულებას. აი პერიოდულად სოფელშიც ბრუნდება და მშობლებსაც ეხმარება მიწასთან მუშაობაში, მაგრამ ამ ბიჭის ცხოვრება სრულიად იცვლება. ბიჭი, რომელიც წასული იყო, რომ ესწავლა აგრონომობა, რომ შემდგომ სოფელში გამოეყენებინა, ხდება ლიტერატურის პროფესორი. ძალიან კარგად იცავს სადოქტორო დისერტაციას, ძალიან კარგ დისერტაციას წერს, რომელსაც შემდგომ ცირედი გადაკეთების შემდგომ წიგნათაც გამოუშვებს და ეს წიგნიც ისეთია, კარგი წიგნია, რომელსაც გამომცემელი მიიღებს და მოკლედ ებმება ამ ფერხულში. მაგრამ
ყველაზე მთავარი რა არის ამ წიგნში? ეს ადამიანი, რომელიც აი ეს ყველაფერი გაიარა, რომელსაც შემდგომ ყავს მეგობრები, ყავს მეუღლე, საკმაოდ ისეთი კარგი მეუღლე, ყავს შვილი, ყავს კოლეგები, მეგობრები, მთელი ცხოვრების განმავლობაში არის მარტო, შეიძლება ითქვას. არის თვითონ და არის ლიტერატურა. არიან სტუდენტები, მაგრამ ამ სტუდენტებს არ აქვთ რაღაც კონკრეტული სახეები. ესენი არიან აი სტუდენტები, ადამიანები, რომლებსაც უნდა გადასცეს, უნდა მისცეს თავისი ცოდნა. ხო, თავისი ცოდნა კი არ უნდა მისცეს, აი თავისი რაღაც კი არ უნდა მისცეს. უნდა მისცეს ის, რაც მანამდე არსებობდა, რაღაც ძალიან დიდი ლიტერატურა, რომელიც უნდა მიიტანოს, უნდა გასცეს. შეიძლება გამტარია ერთგვარი, აი ამ რაღაც ძალიან დიდი, ძალიან სასიამოვნო, ძალიან ლამაზი. ასე ზუსტად. კი, მისი დანიშნულება არის გამტარობა. აქვს მას რაღაც პირადი ცხოვრებისეული, ძალიან საინტერესო ცხოვრება აქვს, აი მეგობრებთან ურთიერთობა, ის რომ პირველ მსოფლიო ომში ჯარში არ წავიდა, იცოდა რომ არ მიდიოდა, რას კარგავდა ამით, იმიტომ რომ ომში წასვლა არ იყო უბრალოდ ომში წასვლა, სამშობლოს დაცვა. ომში წასვლა პირდებოდა მას ძალიან დიდ კარიერას. შეიძლებოდა იქიდან ჩამოსული უცებ დეკანი, რექტორობამდეც კი მიაღწია, იმიტომ რომ ომში წასვლა იყო საკმაოდ ისეთი ძლიერი საშვი მომავალ ცხოვრებაში, მაგრამ ცხოვრების არც ერთ ეტაპზე კარიერა არ უნდა. კარიერისთვის არ ხო? ლიტერატურის სწავლება უნდა. კი, შეეძლო იქ დაახლოებოდა ადამიანებს, ძლიერ თანამდებობა, მაღალ თანამდებობაზე მყოფ პირებს, იქ დეკანები იქნებოდნენ, თქო მოწვეული ადამიანები, რომლებიც თუ რექტორი უნივერსიტეტის, შეეძლო ნებისმიერთან დაახლოება ერთი ნაბიჯის გადადგმით. ყავდა ისეთი მეგობარიც, რომელიც ძალიან ბევრ რამეს წყვეტდა. იქ სასიყვარულო ურთიერთობაც აქვს შემდგომ, რომელიც შეუძლია ასევე გამოიყენოს, მაგრამ არასდროს არაფერს არ იყენებს. ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან რაღაც დიდი მისია. აიცრა, ჩვენ თუ განვიხილავთ ამ პერსონაჟს, რაღაც როგორც ზემოდან მოვლენილ, რომელსაც მოევლინა რაღაც ნიჭი ზემოდან, აი რაღაც განსაკუთრებული ნიჭიც არ აქვს. არა, ნიჭი იმისა, რომ ამაში ჩაბმულიყო რაღაც ეს განათება. ხო, თვითონაც აღნიშნულ პერსონაჟებს ასე უყურებს თავს, რომ მაინც და მაინც არც აი მასწავლებლობის ტალანტიც არ აქვს. არაფრის გამორჩა ნიჭი არ აქვს. უბრალოდ ეს ვნება აქვს სწავლების პროცესის და ლიტერატურის მიმართ და ლიტერატურა არის ეს. ანუ ჩვენ ვაკურდებით ნახეთ პერსონაჟს ახალგაზრდობიდან სიკვდილამდე. ყდება წიგნის ბოლოს. ხო, ამაში ხარ აღფერს. ძალიან ლამაზადაც ყდება, შეიძლება ითქვას. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, როგორ ექცევა ამ ადამიანს ცხოვრების გზაზე ხიდად ლიტერატურა, რომელიც ყველაფერზე მეტია და ყველაფერს უადვილებს. მათ შორის სიკვდილს. ღალატებს რაღაც კოლეგების მხრიდან ფეხის წამოკრას ძალიან ბევრ. ლიტერატურით უმკლავდება ამ ყველაფერს და ეს გამკლავება, აი ეს ლიტერატურა როგორც ფარი, ლიტერატურა როგორც გზა, ლიტერატურა როგორც იარაღი, აი ეს იმდენად ფაქიზად არის აღწერილი, რომ თითქოს ძალიანაც არ ხმაურობს ამ წიგნში ლიტერატურა, მაგრამ მაინც ყველაფერზე ხმამაღალია. კი, ნამდვილად ყველაფერზე ხმამაღალია. მოცულია ეს ადამიანი მთლიანად აი ამ ლიტერალი, ხო, ლიტერატურით ამ მოცული და იმის თავისი რაღაც ზემოდან დავალება აქვს თითქოს მიღებული და ამ დავალების შესრულება არის მისი მთელი ცხოვრების აი ლაიტმოტივად გასდევს თელს. ხო, ერთი ეპიზოდი გამახსენდა წიგნიდან, როცა არ უნდა, მას ძალიან ემტერება დეპარტამენტის ხელმძღვანელი და მას უნდა რომ შუა საუკუნეების ლიტერატურა სწავლოს, იმიტომ რომ ეს არის მისი სპეციალობა და მისი საგანი და მას ენის სწავლას ავალებენ და აი როგორ ახერხებს სწავლებას და როგორ ახერხებს რომ ენის სწავლებისას მაინც ასწავლოს შუა საუკუნეების ლიტერატურა. ეს არის სრულიად გამაოქნებელი, ისეთი საინტერესო პედაგოგიური მეთოდიკა აქვს აღწერილი წერალს ამ. აუ ძალიან დიდი წიგნია, არ ვიცი რა. არ მერიდება ამის თქმა რა. აი როგორი წიგნია, აი რაღაც მინდა რომ მკითხველი რომელმაც რომელიც შეიძლება დაინტერესდეს, მინდა რომ სწორად გაიგოს რაზეა საუბარი. ხო, გრანდიოზული არ არის. ეს არ არის რაღაც აი დიდი ამბები არ ხდება ამ წიგნში. სიუჟეტი არა, რაღაც მომნუსხველი. აი არაფერიც არ დუნედ ვითარდება, შეიძლება ითქვას, საკმაოდ დუნე წიგნია. მაგრამ აი ეს არის თან ძალიან კარგი, ძალიან დიდი წიგნია, ასე აი ძალიან წიგნის ბედზეც უნდა ვთქვა, 1975 წელს გამოიცა და
კრიტიკა, მხოლოდ კრიტიკა მე არა, კითხულმაც ძალიან გულცივად მიიღო. შეიძლება ითქვას, რომ მთელი 35 წლის განმავლობაში იდო თაროებზე. მაგრამ 2000 წელს გამოიცა ნიუ-იორკ ტაიმსის სერიაში, რომელსაც ერთმა ირლანდიელმა კარგმა მწერალმა წინა სიტყვაობა დაუწერა და უცებ მკითხველი გაგიჟდა ამ წიგნზე. აი თავის დროს ელოდებოდა, უბრალოდ წიგნი კი არა, აი სტოუნერი ელოდებოდა თავის დროს მოსვლას და მე ძალიან მიხარია, რომ ეს დრო მოვიდა საქართველოში, ქართულ ენაზე ითარგმნა ეს წიგნი, რომელსაც აი ჩვენ შემთხვევაში, აი ჩემი და მარის შემთხვევაში, არ ვიცი, ძალიან ძლიერად იმოქმედა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრებით ლიტერატურასთან ვართ დაკავშირებულები და სხვანაირი ცხოვრება გვაქვს ორივეს, მაგრამ აუცილებლად ნებისმიერი ადამიანი, ვინც ლიტერატურასთან ახლოსა, ვინც ლიტერატურას ასწავლის, აუცილებლად საკუთარ თავს იპოვის სტოუნერის რომელიმე მიმართულებაში, არ ვიცი, სტოუნერში იპოვის საკუთარ თავს. ეს არის ადამიანი, რომელიც ყველაზე მაღლა აყენებს ლიტერატურას. ხშირ შემთხვევაში შეიძლება ნერვების მომშლელიც იქ მეუღლესთან ურთიერთობა იქნება, შვილთან ურთიერთობა თუ მეგობრთან ურთიერთობა, რაღაც შეიძლება არაცხოვრებისეულად იქცევა, აი პრაგმატული თვალსაზრისით არასწორად იქცევა შეიძლება, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის ძალიან დიდი პერსონაჟი. მოკლედ, გამომცემლობა დიოგენეს შესანიშნავი, კიდევ ერთი შესანიშნავი წიგნი, ჯონ უილიამსის სტოუნერი, რომელსაც აი ორივე ხელით ურჩევ ადამიანებს და თარგმნელი არის ნინო თევზაძე, რომელსაც მართლაც ძალიან კარგი თარგმანი აქვს, იმიტომ რომ აი ასეთ წიგნების თარგმნისას საკმაოდ ესეთი ვიწრო ხიძე უნდა გაიაროს. ნამდვილად, მე მაქვს ასეთ ხიძე გავლილი გერტრუდ შტაინის თარგმნისას, რომელიც შედევრია, არა კერბრას და გამახსენდა ის სიმწარე, რაც გამოვიარე, შედევრია, უბრალოდ არაფერი ისეთი არ ხდება და ასეთი წიგნების თარგმნა უფრო რთულია, ვიდრე ერთმა სიტყვამ შეიძლება შეცვალოს ძალიან ბევრი და აქედან და საერთოდ ამოაგდოს თარგმნელიც და მკითხველიც. მოკლედ, მე მგონი ძალიან გაგვიგრძელდა გადაცემა, თუმცა გვეპატიება, რადგანაც სეზონის ბოლო გადაცემაა და გემშვიდობებით, ბედნიერ ზაფხულს გისურვებთ, ბევრ დროს ბევრ ყველანაირ რესურსს გისურვებთ ტრადიციულად წიგნების საკითხავად და გემშვიდობებით. დაახლოებით ერთ თვეში დაგიბრუნდებით, არ მოგანატრებთ თავს. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.